Baushto da akhalgazdobis ganvitarebis fondma 2013 tslis mesame sagranto konkursis prezentatsia gamarta. Pirlad fondis sarsebobis ganmalobashi konkursi mkholod regionuli organizatsiebistvis tardeba pirleli da meore sagranto konkursebisgan ganskhovebit amjerad monatsileobis upleba rogorc registrirebul arasamtvorobo organizatsiebs ise sainitsiativo jgupebsa da fizikur pirebs akt. Konkursis mtavri idea sakartvelos regionebis gaaktivreba da adglobrvi akhalgazdebis dasakmeba. Specialurat am konkursistvis fondis წარმომადგენლები სამი კვირის განმავლობაში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში შეხვედრებს გამართავენ. 5-დან 30 აგვისტოს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი აცხადებს საგრანტო კონკურს და ამ კონკურსის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ უპრეცედენტო რეგიონალური კამპანიის ჩატარებას 73-ვე მუნიციპალიტეტში, რათა მოუწოდოთ იქაურ ახალგაზრდებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ამ საგრანტო კონკურსში, წარმოადგინონ საპროექტო წინადადებები და შესაბამისად ჩვენი მთავარი მოტივაცია არის, რომ რეგიონის ახალგაზრდებმა იგრძნონ თავი ჩართულად სამოქალაქო საზოგადოებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველ რიგში რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდობისთვის, მათი აქტიურობისთვის, მათი ჩართულობისთვის და ჩვენ ხელშეუწყოთ ახალგაზრდობის მხარდაჭერას გამოთქვათ ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც გვინდა რომ აქტიურად იყვნენ ჩართული ჩვენთან ერთად საქმიანობაში.